სექტემბერში ქვეყანას ეკონომიკური ზრდა 0.7% ჰქონდა 2020 წლის პირველი 9 თვის საშუალო მაჩვენებელი კი -5%-ია. საქსტატის ბოლო ანგარიშის თანახმად ეკონომიკის სექტორების უმეტესობაში კლების ტენდენცია. რა გავლენას იქონიებს პანდემიასთან ერთად ქვეყანაში არსებული არასტაბილური პოლიტიკური გარემო. ამ თემაზე სტუმართან ერთად თათია ჩაფიჩაძე აგრძელებს საქმიანთულოს ეთერში საუბარს. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, დიახანა, როგორც უკვე ახსენე და ჩვენი მაყურებლისთვის დარწმუნებული ვარ, რომ ცნობილია მიმდინარე წლის 9 თვეში მშპ-ს კლებამ 5% შეადგინა. სექტემბერში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლება დაფიქსირდა თითქმის ყველა სექტორში, გარდა დამამუშავებელი სამთო-მოპოვებითი მრეწველობის, ვაჭრობისა და საფინანსო საქმიანობის სექტორებისა. სექსტატის მონაცემებით 2020 წლის ოქტომბერში საქართველოში წლიური ინფლაციის დონე 3.8% შეადგინა. ინფლაციის ფორმირებაზე კი ყველაზე შესამჩნევი გავლენა სურსათის ქვეჯგუფში 5.5%-ით მომატებულმა ფასებმა იქონია. არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობას ასახავს ეროვნული ვალუტის კურსიც, რომელმაც არჩევნების დასრულებისთანავე გაუფასურების მორიგი ტალღა დაიწყო. 4 ნოემბერს ის 3 ლარ და 29 თეთრამდე გაუფასურდა, ანუ თითქმის 5 თეთრით და ასეთივე იყო მომდევნო დღეების განმავლობაში გაუფასურების ტენდენციები. ფაქტობრივად ღიურად 4-5 თეთრით უფასურდებოდა ეროვნული ვალუტა მიუხედავად სების ინტერვენციებისა. დღეს მოქმედი კურსით 1 დოლარი 3 ლარი და 33 თეთრი არის. რა ხდენს გავლენას ლარის გაუფასურებას და როგორი შეიძლება იყოს არსებული პანდემიური ფონის ახალ-ახალი შეზღუდვებისა თუ არასტაბილური პოლიტიკური პროცესების ფონზე ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა თემაზე საუბარს PMC კვლევითი ჯგუფის დირექტორთან გიორგი ხიშტოვანთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც საქმიანი დილის ეთერში გვერდდება. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ლარის ბოლოდროინდელი გაუფასურების თმინდა რომ დავიწყოთ და თქვენგან მოვისმინო შეფასება. რა არის თქვენი აზრით ბოლოდროინდელი მერყეობის მიზეზი? რამდენად შეიძლება იყოს ეს კავშირში, როგორც ამას მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრები აცხადებენ აქციებთან და თუ კი ეს ასეა, მაშინ რაზე მიანიშნებს ის, რომ გუშინ ისევ გამყარდა ეროვნული ვალუტა? მოგესალმებით, თქვენ მაყურებელს. პირველ რიგში მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის აქციებთან კავშირში. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური მდგომარეობა დღეს არ არის იმდენად დაძაბული ქვეყანაში, რომ ამიტომ სამატებითი პოლიტიკური რისკების გაჩენაზე საუბრობდეთ. აქედან გამომდინარე, უპირველეს ყოვლისა არ ვიტყოდი, რომ ეს არის დაკავშირებული პოლიტიკურ პროცესებთან. ჩემი ვარაუდით, ეს უფრო არის დაკავშირებული შემდეგ გარემოებასთან. ზოგადად ეკონომიკური აქტივობა ოქტომბრის თვეში და ეხლა ნოემბრის თვეში შემცირებულია. ამ მხრივ არის არასტაბილურობის განცდა, არავინ არ იცის ეს პანდემიის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მეორე ტალღა რამდენი ხანი გაგრძელდება. მოლოდინები არის უფრო უარყოფითი ვიდრე დადებითი და შესაბამისად ზოგადად ეკონომიკური გარემო ამ პანდემიიდან გამომდინარე არის გაუარესებული, რაც თავის მხრივ რაღაცა არასტაბილურობის განცდას უქმნის როგორც მოსახლეობას, ასევე ბიზნესს და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ამის გამოხატულებად მე ჩავთვლიდი ეროვნული ვალუტის გაუფასურების ტენდენციის გაგრძელებას, რაც ჩემი მოსაზრებით ერთ-ერთი მთავარი რისკ ფაქტორია საქართველოს ეკონომიკის 20-შიც და 20-21-შიც, რადგანაც ჩემი ვარაუდით ეს ფაქტორი ყველაზე მეტად ურტყამს როგორც მოსახლეობის კეთილდღეობას, ასევე კერძო სექტორის, ასე ვთქვათ, სიმდიდრეს, კერძო სექტორის ეკონომიკურ ფინანსურ მდგომარეობას. რამდენიმე თვის წინ როცა საუბრობდით შესაძლო მეორე ტალღას და ლოკდაუნზე იყო ვარაუდები, რომ ამას პროფესორის პროგნოზი, რომ ამას ქვეყნის ეკონომიკა ვერ გაუძლებდა ასეთ არსებობის შემთხვევაში. დღესდღეობით ვხედავთ, რომ ესე მასშტაბური ლოკდაუნი არ ცხადდება, თუმცა ყოველდღიურად ახალ-ახალი შეზღუდვებია და მოლოდინები არ არის პოზიტიური ეპიდვითარებიდან გამომდინარე. ამ ფონზე რა შეიძლება იყოს პროგნოზი სამომავლო, რამდენად შესწევს ქვეყნის ეკონომიკას მეორე ასეთი ტიპის შეზღუდვების გამკლავების რესურსი და რა შედეგი შეიძლება დადგეს უახლოეს თვეებში და თქვენებთ 21 წლის დასაწყისში? მე ვფიქრობ, ესეთი ძალიან ფატალისტური სცენარები არ არის სურველი. მე ვფიქრობ, მეორე ტალღასაც გაუძლებს ეკონომიკა, უბრალოდ იქნება ყველა მხრივ, ესე ვთქვათ, გაუარესებული მდგომარეობა. ეს გაუარესება შეეხება ეკონომიკურ ზრდის პროგნოზს, ეს გაუარესება შეეხება ეროვნული ვალუტის კურსს და სხვა თანმდევ ფაქტორებს. რაც შეეხება მიდგომას, აქ ჩემი აზრით არ უნდა მოვიგონოთ ველოსიპედი და მიდგომა უნდა იყოს პრაგმატული. პრაგმატულობაში ვუძღვებ შემდეგს.
სოფლიომ აღიარა რომ უპირველესი ფასეულობა არის ადამიანის სიცოცხლე შესაბამისად იმ მანამდე სანამ ჯანდაცვის სისტემა უმკლავდება პანდემიას მანამდე სასურველია ეკონომიკის ასე ვთქვათ ჩაკეტვა, გაჩერება არ იყოს უპირველესი მიზანი. იმ მომენტში, როდესაც სხვადასხვა მოდელები, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ჩვენი ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლებიც იყენებენ, აჩვენებს, რომ რაღაცა დროის შემდეგ ჩვენი ჯანდაცვის სისტემის გადატვირთვა მოხდება და ჩვენ უკვე ვეღარ გავუკვლევით ამ მდგომარეობას, მაშინ უკვე უნდა დადგეს ტყის წესში, ეს მე რასაც ლოკდაუნს ვეძახით, ლოკდაუნის ასე ვთქვათ შემოღების საკითხი. როგორც ხვდებით, ჯერ ჩემი ვარაუდით, ჩემი დაკვირვებით, სიტუაცია არ არის ცხადი და ამ ეტაპზე უფრო დაკვირვების რეჟიმში არის როგორც მთავრობა, ასევე უშუალოდ ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლები, რამდენად შევძლებთ აი ამ წერტილოვანი გაჩერებით ეკონომიკის სიტუაციის მართვას. თუ ეს მართვა შეუძლებელი იქნება, მეც ვფიქრობ, რომ რაღაცა ეტაპზე ქვეყნის ეკონომიკის ლოკდაუნი დროებითი იქნება ერთადერთი სწორი გადაწყვეტა. უბრალოდ როგორც ჩანს, ჯერჯერობით აი ეს გადაწყვეტილება ვერ იქნა მიღებული. რაც შეეხება პროგნოზებს, რა თქმა უნდა ეს ეკონომიკური ზრდა 2021-ში ჩადებული 5%-იანი 4.5 სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებით სხვადასხვა ზრდა გვაქვს და ბიუჯეტშიც ასეთივე რიცხვებია მოცემული. რამდენად რეალისტურია დღევანდელი გადმოსახედიდან ასეთი ეკონომიკური ზრდა 21 წლიდან? რა არის იცით, აი მე მაინც ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რა ცოტა ეს უცნაურად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ თვითონ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი რომ იქნება 5% საკმაოდ სავსებით სავარაუდოა, ხო? ანუ იმის გათვალისწინებით, რომ აი პირველი ლოკდაუნის შემდეგ აღდგენა ეკონომიკური აქტივობის სწრაფად მოხდა, ეს მაღალი ზრდა, მიუხედავად იმისა, რომ ამსდამ შეიძლება ისე 15 წლიდან 19 წლის მდგომარეობამდეც კი ვერ დაგვაბრუნოს. სავსებით სავარაუდო არის, რატომ? რადგანაც პირველმა ლოკდაუნმა აჩვენა, რომ დასაქმება როგორც წესი ძალიან მალე აღდგა, განსაკუთრებით დაქირავებით დასაქმება და თუ რაღაცა წერტილოვან სხვადასხვა სექტორს არავიღებთ, რომელსაც აი უშუალოდ ძალიან დაარტყა ლოკდაუნმა, სხვა შემთხვევაში ძალიან ბევრი სხვა სექტორი მალევე აღდგა. აქედან გამომდინარე, მთავარი კითხვა, რაც შეეხება ეკონომიკურს და 2021-ში არის შემდეგი. რამდენად ახლა ჩვენ მალე ამ პიკურ მდგომარეობას შემოვატრიალეთ, ხო? ანუ ნიშნავს იმას, რომ რამდენად აი ეს პანდემიის გავრცელების პიკური რეჟიმი მალე დასრულდება. თუ ეს მოხდა ამ წელსვე, მაღალი ალბათობით ჩვენ გვექნება 5%-იანი, ან შეიძლება უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა 2021-ში. თუ ეს გადავიდა 2021-შიც, რა თქმა უნდა, ეს თავის მხრივ აესახება 2021-ის მდგომარეობას. ეს ერთი. და მეორე, ჩემი აზრით არ უნდა გაკეთდეს მხოლოდ აქცენტი ეკონომიკურ ზრდაზე. ამას უკვე ბიზნეს ასოციაციებიდან დაწყებული, თითოეული მოქალაქე დამთავრებული, თავარ გამოწვევად დღეს არის ეროვნული ვალუტის სტაბილურობა. რადგანაც ეს ეროვნული ვალუტის არასტაბილურობა ურტყამს ყველა ოჯახს და ურტყამს ყველა ბიზნესს. არ არის გასაკვირი, რომ ყველა ბიზნესი არ აპელირებს თითქმის არაფერზე, გარდა იმისა, რომ ესე ვთქვათ, პროგნოზირებადი იყოს, როგორ განვითარდება მოვლენები ეროვნული ვალუტასთან დაკავშირებით და რა პოლიტიკა ექნება საქართველოში ეროვნულ ბანკს. ანუ მეტი სიცხადე არის შესატანი, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ჩვენნაირი, ასე ვთქვათ, დოლარიზების მქონე ეკონომიკის შემთხვევაში ეროვნული ვალუტის კურსის გაუფასურება უფრო კრიტიკულია, ვიდრე მაგალითად 5%-იანი ეკონომიკური ზრდის მიღწევა, რადგანაც ეს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა ლარში, მარტივად რო ვთქვათ, შეიძლება ნიშნავდეს 0%-იანი ეკონომიკური ზრდას დოლარში, თუ მაღალი გაუფასურების ტემპი გვაქვს ჩვენ ეროვნული ვალუტის და ეს აისახება მოქალაქეებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ურტყამს ინფლაციას და ეს აისახება ბიზნესზე, რადგანაც ასეთი, ასე ვთქვათ, დარტყმა, რაც მოხმარებას მოთხოვნას ჰქონდა ეკონომიკაში, შეიძლება არ ახსოვს საქართველოს ეკონომიკის ისტორიას უკანასკნელი, რა ვიცი, 15 წლის განმავლობაში და ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ეს არამხოლოდ მოქალაქეებს ურტყამს, არამედ ურტყამს ბიზნესს, რომელიც მარტივად რო ახსნა, ვერ ახერხებს, ასე ვთქვათ,
უწევს დათმობებზე წასვლა, რადგანაც როგორც წესი ამ ბიზნესისთვის ეროვნული ვალუტის კურსის სტაბილურობა კრიტიკულად მნიშვნელოვანი, მაგრამ მოთხოვნის შემცირების პირობებში ის ფაქტიურად არ გამოურიცხავ, რომ წაგებაზე უწევს მუშაობა, იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნა არის ძალიან დაბალი. ამ სიცხადის შეტანისთვის რამდენად სწორად და ადეკვატურად მუშაობს, თქვათ, იგივე ეროვნული ბანკი? Ну, კარგი არის ორი რაღაც, ხო? პირველი უკვე პირველად, ჩემთვის პირველად უკანასკნელ ანგარიში მონეტარული პოლიტიკის გაცხადებული იქნა, რომ ესე ვთქვათ, ეროვნული ვალუტის პირველუნარიანობის შენარჩუნება, მგონი ასეთი ვორდინგი იყო გამოყენებული, ერთ-ერთ მანდატად ახსენა ეროვნულმა ბანკმა, მე ესე აღვიქვი, რომ ფაქტიურად ეროვნულმა ბანკმა აღიარა, რომ ასე ვთქვათ, კურსის სტაბილურობასაც ის თვლის როგორც მის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფუნქციად, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე ჩვენ უფრო საუბრობდით, რომ მცურავი კურსი გვაქვს და აქედან გამომდინარე, მხოლოდ წერტილოვან ჩარევებს ახორციელებს ეროვნული ბანკი. ეს მნიშვნელოვანია, ამის გაცხადება, მიუხედავად ამისა, რომ ამის აპელირება არ მომხდარა, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი მესიჯი იყო და მეორე ის აცხადებს, რომ გააგრძელებს ჩარევას, რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ ის არ დაუშვებს, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ რყევებს. მიუხედავად ამისა, მაინც მნიშვნელოვანია აქ უფრო მკაფიოდ დაფიქსირდეს პოზიცია. ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ეს პროცესი არის შეუქცევადი, ეს შეიძლება ჯობდეს და ვიცოდეთ, რომ ეროვნული ვალუტა გააგრძელებს გაუფასურებას, ვიდრე ვიყო ეს გაურკვევლობის რეჟიმში, გაიზარდოს სწორედ ესეთი პანიკური სიტუაციების რისკი, სადაც ეს თავისუფლად ერთი მხრივ რეზერვებს დაარტყამს და მეორე მხრივ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააყენებს ბიზნესს, რომელსაც უნდა გააკეთოს გრძელვადიანი და საშუალოვადიანი გეგმები და მეორე მხრივ მოსახლეობას, რომელიც ყოველდღე ძნობს ამ რისკს. რაც შეეხება ეკონომიკურ კი ბატონო. მინდა და მეკითხა 21 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებითაც რამდენად სწორსა და რეალურ საჭიროებებზეა გათვლილი, ვიცით რომ თქვა ცვლილებები არ შესულა პირველ ვერსიასა და მეორე ვერსიას შორის, თქვენი შეფასება როგორია ბიუჯეტის პროექტზე? მე ვფიქრობ, უნდა დაველოდოთ ბიუჯეტი კიდე გადაიხედება ჩემი ვარაუდით, ამიტომ ახლა ასეთი ანალიზი წინ ნაჩქარევი მგონია, სერიოზულ კორექცია შევაჩემი ასეთ ბიუჯეტში, სანამ ის საბოლოო სახეს მიიღებს. მე ვერ ვხედავ განსაკუთრებულ ასე ვთქვათ, აღსანიშნავ საკითხებს ბიუჯეტში, რომელზეც საუბარი იქნეს. ხო, ანუ ერთი რაც მნიშვნელოვანი იქნება აქ, რომ იმ შემთხვევაში თუ კრიზისი გადავიდა 2021-შიც და ასე ვთქვათ, წერტილოვანი იქნება ეს თუ ყოვლის მომცველი შეზღუდვების დაწესების აუცილებლობა დადგა, აუცილებლად უნდა აისახოს ეს ბიუჯეტშიც, თორე ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ეკონომიკური თუ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ეკონომიკა უნდა გაჩერდეს ჯანდაცვის სისტემის რეკომენდაციით, აუცილებელი იქნება, რომ ის ჯგუფები, რომელსაც ეს უშუალოდ შეეხება, გულისხმობ მოსახლეობას, მათ უნდა გაუწიოთ ჩვენ დახმარება და აქედან გამომდინარე, აუცილებელი იქნება საბოლოო ბიუჯეტში ეს თანხები გათვალისწინებული იყოს, თუ დავინახეთ, რომ წლის ბოლოსთვის ჩვენ გვაქვს ისეთივე მძიმე სიტუაცია პანდემიის გავრცელებასთან დაკავშირებით, როგორიც გვაქვს ახლა. ეს იქნება კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რადგანაც სხვა შემთხვევაში ნამდვილად ძალიან გაუჭირდება მოსახლეობის დიდ ნაწილს, თუ კიდევ ერთხელ ჩაიკეტა ეკონომიკა. კი ბატონო, და ბოლო პერიოდში მთავრობისგანაც გვესმის, რომ საუბარი და დახმარებები იქნება ბიზნესის მიმართულებითაც. ვნახოთ როგორ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ხო, ვის ვეხმარებთ. რითი ვეხმარებით? მნიშვნელოვანი რომ აღნიშნოთ, რომ ჩემი მაგალითად პოზიციით უნდა დავეხმაროთ მოსახლეობას, რომელმაც შეიძლება დაკარგა სამსახური, ვიდრე მე რა თქმა უნდა ბიზნესაც უნდა დავეხმარო, მაგრამ უპირატესი უნდა იყოს მოსახლეობა, რადგანაც არის მაღალი რისკი, რომ ბიზნესის ყოვლის მომწველი დამხმარების პირობებში უბრალოდ გაუხანძლიოთ სიცოცხლე ისეთ ბიზნესებს, რომლებიც არ არიან კონკურენტუნარიანები და ყოველთვის რისკი არის მაღალი. ხოლო თუ ეხმარებით მოსახლეობას, რომელიც ობიექტურად ეკონომიკის ჩაკეტვის პირობებიდან გამომდინარე ვერ ახერხებს მუშაობას, ეს უფრო ასე ვთქვათ უკეთესი პოლიტიკა მიმაჩნია. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ხიშტოვანი, PM-ს კვლევითი ცენტრის დირექტორი პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს.